ახალგაზრდა ნიჭიერი წარმატებული კარნეგი მელონის უნივერსიტეტის სტუდენტი და Google-ის სტაჟიორი დემეტრე დევიძე ვიკა კალანდიას რუბრიკაში და ერთი სული მაქვს როდის გაიცნობთ მას. ჩემი რუბრიკის დღევანდელი სტუმარია, ძალიან ნიჭიერი, წარმატებული კარნეგი მელონის უნივერსიტეტის კომპიუტერული მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტი დემეტრე დევიძე. სულ რაღაც 22 წლის ხარ და შენ სფეროში უკვე ძალიან მნიშვნელოვან წარმატებებს მიაღწია. მოდი დავიწყოთ თავიდან. როდის და რატომ გადაწყვეტა კომპიუტერულ მეცნიერებათა დარგში ძალების მოსინჯვა? ბავშვობიდან გამოდიოდა მათემატიკა და განსაკუთრებით მიყვარდა ეს საგანი. ჩაობარე კომაროვში სკოლაში მე-7 კლასში და მასწავლებელთან გაძლიერებულად ფიზიკა და მათემატიკა სამანდროა ჩეხება მქონდა ძალიან ბევრ სხვა ტექნოლოგიებთან სულ მიყვარდა რაღაცების აწყობა და გამოგონება და ფიქრობდი წლების მანძილზე რა იქნებოდა ამ ყველა ინტერესის გამაერთიანებელი ერთ სფეროში და აღმოაჩინე რომ კომპიუტერული მეცნიერება არის ესეთი მოწინავე დარგი და საინტერესო სფერო რომელიც აერთიანებდა ჩემ ყველა ინტერესს ფიზიკას, მათემატიკას, ტექნოლოგიებს, კომპიუტერებს და ასე შემდეგ და წერა გამოძელებინა ჩამბარებინა ბაკალავრზე კომპიუტერული მეცნიერების ფაკულტეტზე. აი სკოლა კომაროვი ახსენე, სადაც უმაღლესი რეიტინგით ტოპ 20-ში მოხვდი 1000 კაცს შორის. მოდი მითხარი, როგორ ფიქრობ, რა გამოცდილება მოქცა ამ სკოლამ და რამდენად განამტკიცა შენი პროფესიული არჩევანი? გარემოს გამოყოფდი, არის ძალიან კონკურენტუნარიანი გარემო, ჩაბარება მარტო არ არის იქ, როცა დარჩე კომაროვის სკოლაში და დაამთავრო, გიწევს ყოველწლად უამრავი გამოცდი ჩაბარება ფიზიკა და მათემატიკაში. ეს გაყალიბებს წლების მანძილზე კონკურენტუნარიან ადამიანს, რომლისთვისაც ნებისმიერი გამოწვევის გადალახვა შესაძლებელი არის. მაგრამ ამის გარდა ფიზიკა მათემატიკის ძირეული ცოდნა გაძლევს კარგ საფუძველს, რომ შემდეგ აირჩიო პროფესია, მაგათ კომპიუტერულ მეცნიერებას, სადაც აუცილებელია ძირეული ცოდნა განსაკუთრებით მათემატიკაში და ასევე ფიზიკაში. 2017 წელს გამოიმარჯვა HMC-ის პროგრამაში და ერთ-ერთ ძალიან პრესტიჟულ სკოლა ოზვესტრიში წახვედი სასწავლებლად. როგორ ფიქრობ, რა მოგცა ინგლისში ცხოვრებამ, სწავლამ და რამდენად გაგიჭირდა აქაურობის დატოვება? ძალიან რთული იყო საქართველოს დატოვება, რადგან იქ უნდა ისხრო დამოუკიდებლად, მშობლების გარეშე, უცხო გარემოში, უცხო კულტურაში. ვიტყოდი, რომ მოყალიბდი ინგლისში ამ ორი წლის მანძილზე დამოუკიდებელ პიროვნებად. თელ პასუხისმგებლობას შენ თავზე შენიღებ. ასევე უნდა მესწავლა უმაღლეს ქულებზე, რადგან შემენარჩუნებინა დაფინანსება. და ეს კი დამატების სტრესი იყო. რა თქმა უნდა, რადგან ქართულენაზე სწავლობდი და უცებ გიწევს, ისწავლო არამშობლიურ ენაზე, ეს დაპყრობა იყო, მაგრამ ვიტყოდი, რომ ამ გამოცდილებამ ჩაომაყალიბა დამოუკიდებელ პიროვნებად. აუცილებლად უნდა აღვნიშნო ისიც, რომ ოზვესტრის სკოლა უმაღლესი შეფასებით დაასრულე, თუმცა სანამ დაასრულებდი, ჩაირიცხე ოქსფორდის უნივერსიტეტში ფიზიკის ფაკულტეტზე და ამ გამოცდილების შესახებაც აუცილებლად უნდა კითხო. თუმცა ასევე ვიცი, რომ ერთი წელი მოგიწია საქართველოსში დაბრუნება და მაინტერესებს რამდენად რთული იყო შენთვის ოქსფორდთან განშორება. ურთულესი იყო ჩემთვის ნამდვილად, რადგან ოქსფორდის უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული უნივერსიტეტი სოფლიოში. ჩემ სკოლაში მაგალითად ოზვესტრიში წლების მანძილზე არავინ არ იყო მოხვედრილი, არც ოქსფორდში და არც კემბრიჯში. ჩემ სკოლაში უდიდესი სიხარული იყო ეს, მაგრამ სამწუხაროდ ოჯახის უსახსრობის გამო მომიწია საქართველოსში დაბრუნება და დღევანდელი გამოსახელი უფრო მარტივია, რომ აი უკეთეს ადგილზე ვარ, მაგრამ იმ მომენტში დიდი იმედგაცრუება იყო, მაგრამ და გვახსოვდეს, რომ ნებისმიერი იმედგაცრუება გადალახვადია და უკეთესი რამ გელოდება წინ, თუ შენ არ დანებდები. ახალი ძალები მოვიკრიბე, იმ ერთ წელს საბუთები შევაგროვე, გამოცდები ჩავაბარე, გავაგზავნე ამერიკის უნივერსიტეტში და მოხვდი საკუთარ უნივერსიტეტში სრული დაფინანსებით. და ახლა სწავლობ ერთ-ერთ ძალიან პრესტიჟულ კარნეგი მელონის უნივერსიტეტში, კომპიუტერულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე, დოჰას კამპუსში. ხო ასეა. მოდი მომიყევი, როგორია შენი სტუდენტური ცხოვრება გარემო და რა გამოარჩევს შენს უნივერსიტეტს? ყატარის თავობა რამდენიმე წლის წინ ჩადო უზარმაზარი მრავალ მილიარდიანი ინვესტიცია, რომ აეშენებინა საუნივერსიტეტო ქალაქი, რომელიც არის საუკეთესო მთელ მსოფლიოში. და ჩამოიტანეს არა მარტო კარნეგი მელონის უნივერსიტეტი, არამედ სხვა მოწინავე ამერიკული უნივერსიტეტები. და გარემო არის მაქსიმალურად მორგებული სტუდენტზე, რომ ისწავლოს და არაფერმა ამაში ხელი არ შეუშალოს. არის უამრავი ინფრასტრუქტურა, არის სპორტული დარბაზები, ფეხბურთის მოედნები, ყველაფერი სტუდენტებისთვის, რომ ხოლმე დაბალანსებული ლაღი გარემო, რომ მაქსიმალურად კონცენტრირებული იმდენ აკადემიურ მოსწავლეებაზე და ისწავლონ და არაფერმა ამაში ხელი არ შეუშალონ. ლექტორები არიან მაღალკვალიფიციური, ძალიან დიდი პროფესიონალები აქვთ, უამრავ კვლევებს ატარებენ და ეს არის გარემო სტუდენტისთვის, რომ ისწავლოს, არაფერზე სხვაზე არ ფიქროს, ქონდეს დაბალანსებული საინტერესო ლაგი ცხოვრება.
Да, ასევე როგორც ვიცი, კარნეგი მელონის უნივერსიტეტში სხვადასხვა საგანში ლექტორების ასისტენტადაც მუშაობდი. ეს რამდენად მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო გამოცდილება იყო შენთვის? ვიტყოდი, რომ სწავლების გამოცდილება წლების მანძილზე დავაგროვე, როდესაც ერთი წელი მომეწია სამწუხაროდ დაბრუნება საქართველოში, ერთი წელი აქტიურად მუშაობდი, მასწავლებლად ამზადებდი ფიზიკაში, მათემატიკაში, სხვადასხვა საერთაშორისო გამოცდებში სტუდენტებს მარმარ საქართველოში საზღვრებს გარეთ. უნივერსიტეტის სტუდენტებთან მუშაობა განსხვავებული გამოცდილება საპასუხისმგებლოა, ამიტომ ძალიან საინტერესო იყო ლექტორებთან მუშაობა, რომელსაც უამრავი კვლევა აქვს და მაღალკვალიფიციური ლექტორები არიან, მათგან ძალიან ბევრი ამას სწავლობ. თავიდან სამკომპიუტერო ჩავდარდი, ხო ჩავირიცხე ოქსფორდში, ფიზიკის ფაკულტეტზე. ფიზიკა არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი საკუთარ საგანი. გიჟდე ფიზიკაზე, მიყვარს ექსპერიმენტების ჩატარება. როდესაც კანაგი მელოს ჩავობარე, რადგან ფიზიკაში უკვე საფუძვლიანი ცოდნა მქონდა, რაღაც საგნები, სეკრეტები უკვე მქონდა, ამიტომ ამ საგნებს მე ვერ ავიღებდი. სამწუხაროდ, მაგრამ გავხდი ამ ფიზიკის საგნების ასისტენტი ლექტორის და ლექციაზე ლექტორს ცოტა რაღაც მომენტებში ქონდა მშრალი ლექცია, იმიტომ რომ ექსპერიმენტებს არ ატარებდა ხოლმე და მე გამოვიდოდი ხოლმე იმაზე, რა ქვია, წი კლასის წინ და პირდაპირ ვატარებდი ექსპერიმენტებს. კუთხური მომენტის შენახვა. ძალიან მარტივად რო თქვათ, სკამზე როდესაც შენ ტრიალებ, ხო? სკამზე ტრიალებთ და თუ ხელებს ჩვენ შემოვწევთ, უფრო ჩქარა ვიტრიალებთ, რადგან კუთხური მომენტი ინახება და ხელების შემოწევისას უფრო სწრაფა ტრიალებ. აი მაგალითად, ციგურული მოსრიალე თუ ინახავ, ხელებს რო შემოწევენ და აწევენ ჰაერში, როგორც წრაგაცდები სწრაფა ტრიალებენ. ეგ არის ფიზიკური მოვლენა და ფიზიკით აიხსნება, ეს არის კუთხური მომენტის შენახვა. და ამას იყენებენ ძალიან ბევრ სპორტში და მე ეს დემონსტრაცია ჩავატარე კლასში ზრიალა სკამზე. ჩანთები მეჭირა ხელში, დავზრიალდი და რო შემოწიე ჩანთები, ეცი სამჯერ უფრო სწრაფა დავტრიალდი. ბოლო წელი დაგრჩა და ამ ბოლო წელს ამერიკაში, პიცბურგში გაივლი, მთავარ კამპუსში, ხო ასე? როგორ ემზადები ამერიკული ცხოვრების დასაწყებად? საინტერესო გამოწვევა ექნება ჩემთვის, რადგან გარემო განსხვავებული, როდესაც დოჰა ხა აზიაში არის, კულტურა სხვა არის, რელიგია სხვა არის. კამპუსიც თვითონ მთავარი პიცბურგში კამპუსი არის, უზარმაზარი კამპუსი, აუც 10000 სტუდენტი. ერთი კვირა ვიყავი მაგალითად თავარ კამპუსზე, იყო საერთაშორისო მათემატიკის ოლიმპიადა სტუდენტებისთვის, გავატარე, ნუ გავეცანი გარემოს ძალიან დიდი ენერგიით და შემართებით ველოდები ამ ბოლო ერთ წელს პიცბურგში. და ძალიან მაგარი სიახლე. წელს ზაფხულში ლონდონის Google-ის ოფისში სტაჟირებას გაივლი. ფანტასტიკური ამბავია, კიდევ ერთხელ გილოცავ ამ ყველაფერს, ამ მიღწევას. მოდი მომიყევი ახლა, როგორ შეგარჩიეს, რა ეტაპები გაიარე და რა უნდა გააკეთო იქ სტაჟირებისას? სადება დაიწყო ერთი წლით ადრე, წინა ზაფხულს აგვისტოში. აგვისტოს ბოლოს გავაგზავნე აპლიკაციები პროდუქტის მენეჯერის პოზიციაზე, სტაჟირებაზე და უკვე ოქტომბერში ჩამინიშეს პირველი ინტერვიუ, რაც გადავახე წარმატებით და შემდეგ მქონდა ნოემბრის თვეში სამი ინტერვიუ ერთ დღეს. რთული იყო ძალიან ეს გამოწვევა, მაგრამ ჩემთვის ვაჯერებდი, რომ სულ რომ ვერც მოხდე, ეს იქნება უზარმაზარი გამოცდილება და აუცილებლად უნდა გავიარო და არ უნდა დავნებდე. სამივე ინტერვიუ გავიარე, სამივე იყო სხვადასხვა Google-ის პროდუქტის მენეჯერი. ბოლოს მქონდა ერთი ეტაპი წერილობრივი დავალება. ეს ყველაფერი გავიარე, სიმართლეს გეტყვი, ძალიან რთული იყო, არ მქონია დიდი იმედი, დაუძახე ამ ყველაფერს პროცესს დიდი გამოცდილება და მეთქი გავაგზავნე სხვა კომპანიებში. დეკემბრის ბოლოს დაახლოებით 20 დეკემბერს მომივიდა მეილი Google-ისგან, რომ ვიწყებდი სამთვიან სტაჟირებას ზაფხულში ლონდონის ოფისში პროდუქტის მენეჯერის პოზიციაზე. იყო უზარმაზარი სიხარული, ეს იყო უზარმაზარი ნაბიჯი კარიერული. სანამ ინტერვიუს დავიწყებდით, მანამდე ახსენე, რომ 3 წლის განმავლობაში 300 უარი ქონდა მიღებული სხვადასხვა კომპანიებიდან. სანამ საბოლოო ჯამში Google-მა არ მიგიწვია. ძალიან რთული იყო, რომ ამდენი უარი შენ გარდავნებულიყავი, იმიტომ რომ აი აგზავნი წლები შრომობ, ვითარდები და მაინც უარი და უარი. მაგრამ ვიცოდი, რომ ჭირდებოდა მხოლოდ ერთი კი და არ მქონდა მუშაობა, რამდენ უარს მივიღებდი, ყო არ გავჩერდებოდი, სანამ არ მივიღებდი კის. და საბედნიეროდ საუკეთესო და ჩემ ოცნების კომპანიიდან, Google-დან მივიღე თანხმობა სტაჟირებაზე. ძალიან ბევრ საინტერესო პროექტზე გიმუშავია, მიღებული გაქვს არაერთი ჯილდო და სერტიფიკატი. როგორ ფიქრობ, ყველაზე გამორჩეული და სამახსოვრებელი პროექტი მაინც რომელია შენთვის? ან გარდამტეხი თუნდაც შენს კარიერულ წინსვლაში. ერთ-ერთი განსაკუთრებული პროექტი, რომელსაც გამოყოფდი, არის NFT პროექტი, რომელიც გამახორციელეთ, როდესაც მე მუშაობდი ტექნოლოგიურ დირექტორად. I don't believe it. What a job.
ქართულ სტარტაპში 2.0 ქართულად. გამოხორციელეთ არაერთი საინტერესო ბლოკჩეინ პროექტი და ერთ-ერთი, რომელსაც განსაკუთრებით გამოყოფდი, ქვია ოფუტბოლ და იყო ლეგენდარული ფეხბურთის მომენტების გაციფრულება და ბლოკჩეინზე განთავსება. ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ამ პროექტმა არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთ. და ეს არის ყოველთვის წლების მანძილზე მთელი ცხოვრება გამახსნელი როგორც განსაკუთრებული და საინტერესო პროექტი. დემეტრე, შენ უკვე ძალიან ღრმა თეორიული ცოდნა და დიდი პრაქტიკული გამოცდილება გაქვს. რა უნარებია საჭირო იმისთვის, რომ ამ სფეროში პროფესიონალად ჩამოყალიბდე? პირველ რიგში აუცილებელია შრომის მოყარეობა, რადგან შრომის მოყარეობის გარეშე პატარა დიდი წარმატების მიღწევა შეუძლებელია. რაც არ უნდა მოხდეს ნებისმიერ დაბრკოლებაში, ყოველთვის უნდა გადაგხდეთ დაბრკოლება, 24-ზე უმუშაოთ, სანამ ჩვენ მიზანს არ მივახცევთ. ჯანსაღი ამბიციის გარეშე შეუძლებელია განვითარება, რადგან თუ შენ ჯანსაღი ამბიცია არ გაჩნია, დარჩები იმ ადგილას, რომელზეც ხარ და დამეყოფილდები იმით, რაც დღეს გაქვს. ჯანსაღი ამბიცია იმის გარანტიაა, რომ ყოველთვის, ყოველ დღე მოგინდება, რომ ახალწრობები დაიპყრო, ახალ გამოწვევებს გაუმკლავდე და განვითარდე და შეიმეცნო. და მესამე ვიტყოდი, მოთმინება აუცილებელია, რადგან შეიძლება არ გამოგივიდეს ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ასჯერ, მაგრამ იცი, რომ გაქვს მიზანი დასახული, გაქვს წორი გზა, რაც არ უნდა მოხდეს, არ უნდა გადაუხვიო. მოთმინება გქონდეს, რომ ადრე თუ გვიან, დღეს თუ ხვალ აუცილებლად გამოგივა და აუცილებლად მიაღწევ ამას. დემეტრე, საოცარი ბიჭი ხარ. მადლობა დიდი. ძალიან სასიამოვნოა შენთან საუბარი და შენი მოსმენა. ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ და ზუსტად ვიცი, რომ აბსოლუტურად ყველა სურვილს და უცნებას შეისრულებ, რასაც კი დაისახავ. ძალიან დიდი მადლობა, უნდა გადავუხადო სასტუმრო ესკის ამ მშვენიერი სივრცის დათმობისთვის. და მოდი ახლა გადავინაცვლოთ სხვა სივრცეში. Так, сейчас царат блиц кетхваме. Гадавинас. Заведит. Заведит. Миყვარს ისტრაფე. И миყვარს ძალ ზომიერად. Затхар. И затхар. რამ რაც აუცილებლად პირდება ბედნიერებისთვის. სიყვარული, სიყვარული და კიდე ერთხელ სიყვარული. საყვარელი ფილმი. საყვარელი ფილმი გაქცევა შოუშენკიდან. საყვარელი არტისტი, ვის უსმენ ახლა? ახლა უსმენ ქუინს. შენი განვითარების საშუალება რა არის? სიგნების კითხვა და ცურვა. ისინი ჭიგინდა გქონდეს, მაგრამ არ გაქვს. სეკვის ნიჭი, სეკვის. რამამდე ჩვევა გაქვს? სოციალურ ქსელებში დროის კარგვა. ისება, რომელსაც ყველაზე მეტად აფასებ ადამიანებს. შრომის მოყარეობა. ყველაზე დიდი იმედგაცრუება. ოქსფორდში სწავლის ვერ გაგრძელება. რომელი სუპერძალა გექნებოდა? ნებისმიერი დაავადების განკურნების სუპერძალა. ის გარეშე არ წარმოგიდგენია შენი ცხოვრება. ჩემი საყვარელი ადამიანების და ოჯახის გარეშე. ესე იგი, აქაც გამარჯვებული ხარ, გილოცავ.